ظاهر دم جربلی خیلی سخته. მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ჩვენი ამბები ელენასთან და ნიკოლოსთან ერთად. დღეს ყავს ძალიან ისეთი საინტერესო სტუმარი, ქალბატონი დეა ყოლბაია, რომელიც გახლავთ ექიმი პათოლოგანატომი და ასევე რა თქმა უნდა მეცნიერების პოპულარიზატორი. ხო. ყველაზე გრძელი რეგალია, ანუ რაც კი გაუბიცხადები ამ გადაცემის დაწყებით და კი ბატონო. და დღეს განვიხილავთ ironul crizis, rătăcit picrop să acum audiți actualuri tema. Ei, să interesează tema, are gata să o trebuie trends, trebuie să sau cunoști, da, sociumși, da, da, are să zândi de tema, da, să iei din dau îți cod principiul și tulik neba, da, dar mă gândesc doar că trebuie să test adamian este persoană, este snobier, bis crizisi ramolina, rapunomenie, da, rugur ik neba, da. Უპირველესად მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. დიდი მადლობა თქვენ, მივესალმებით ჩვენს ჩანელს, მაყურებელს, მაშასე. Პიროვნული კრიზისი. წინადადება ორი სიტყვისგან. Პიროვნება, კრიზისი. Გავშიფროთ რა არის ერთი, რა არის მეორე. Იმისათვის რომ გავცეთ რაღაცას პასუხი, ხო, ჯერ უნდა იყოს ჩამოყალიბებული კითხვა. Ჩვენი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ არ ვსვამთ სათანადო დროს სათანადო კითხვებს. Da, ამასთან დაკავშირებით ერთი პატარა ლირიული გადახვევა გრაალის მისტერიებიდან რაინდი პარციფალი. Მოკლედ პარციფალი ეძებს გრაალს და მოხვდება ჯადოსნურ კოშკში. Ეს ჯადოსნური კოშკი არის მოლაპარაკე ცოცხალი, რომელიც ესაუბრება პარციფალს, თანაუგზავს მას ქობაგობს და მოკლედ ეტყვის, რომ აქო ბევრი მოხდაო, ბევრი ღირსეული რაინდი და ვერც ერთმა ვერ გაართვა თავიო ამ საკითხსო და იცი რატომ, იმიტომ რომ ყველა მთელი ღამე ფიქრობდა, აბა რა იქნება ხვალ. Და შენო მშვიდად დაიძინეო და ერთადერთი იცოდეო, რომ ის რაც იქნებაო, ესე იგი ეს საკითხი მოსაგვარებელი თავისთავად მოგვარდებაო. Ოღონდ უნდა იყო ყურადღები თუ სიფხიზლეში. Ანუ შენ კარგად დაიძინეო, კარგად გამოიძინეო. Მოკლედ მეორე დღეს იმართება ნადიმი მეფის სასახლეში, დიდებული მეფე, რომელიც არის ავად, რაღაც მომაკვდინებელი სენით, დედოფალი, მთელი ამალა და აი შემოაქვთ დარბაზში მოელვარე გრაალის თასი და აუჩქროლდება გული პარსიფალს, რომ აი ეხლა უნდა იყოს ეს რაღაცა გამოცდა, აი ეხლა ეს ნებისმიერი გამოცდა უნდა გადალახოს, ეს იცის თავის თავში დაჯერებული. Მოკლედ ისე გაივლის ეს ნადიმი, ისე ყველაფერი, რომ არაფერი არ ხდება, არც დრაკონი არ გამოჩნდა, არც არავინ არ არის გადასარჩენი, არაფერი არ ხდება. Ну, მოკლედ ესე და დამთავრდა ნადიმი, ყველაფერი გრაალის თასი გაქრა. Და მეორე დღეს ესე გააკვირებული ეს პარსიფალი აღმოაჩენს, რომ სასახლეში აღარავინ აღარ არის. Არც მეფე, არც დედოფალი, არც ამალა, არც გრაალის თასი, დაცარიელებული ყველაფერი და ბოტის ესე ყურებ ჩაბოკრი. მოკლედ ჩვენი პარსიფალი ვერ დაეუფლა გრაალის თასს, რომელიც მის ცხვირწინ იყო, მოკლედ. Მოკლედ გამოცდის არსი იყო ესეთი, რომელიც მან ვერ ჩააბარა. მას უნდა დაესვა კითხვა. მას უნდა დაესვა კითხვა, რომელიც მან არ დაესვა. კრიზისი, ანუ ჩიხი. ანუ არის რაღაც პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვერ უმკლავდები, ჩვენ ვერ გადალახე ეს საკითხი. და მთავარი საწყისი ყველა კრიზისის არის არ დასმული კითხვა. აი, წაუკითხავმა წიგნებმაო შურის ძიება იციან. ძაგაი. ინტერესოა, თითქოს ხოლმე მარტივია, რომ საწყისი ყველა კრიზისის არის არ დასმული კითხვა. არ დასმული კითხვა. ხო, აი, ამის გაცნობიერება როგორ შეიძლება ადამიანმა სწორად მოახერხოს. აა, მეც ხარ შორს ეხლა მე ვისარგებლებ თქვენი მოპატიჟებით ამ ეთერით და ვიტყვი, რომ მეათე აუდიტორია არის ესეთი, ესეთ საგანმანათლებლო ცენტრი არის, რომელიც მდებარეობს ბეთლემის 10-ში და პერიოდულად ვაწყობთ ხოლმე ლექციებს, პერფორმანსებს, პრეზენტაციებს და ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო პიროვნება იღებს მონაწილეობას და მეც მე საწყალი ასევე ვარ ამ პროექტში ჩართული. და მაქვს სერია ახლა ცნობიერების თამაშები, რომელიც აი პირდაპირ პასუხობს აი ამ კითხვას, აი ცნობიერების კრიზისი, პიროვნული კრიზისი და ასე შემდეგ, სამი ლექცია იქნება და შემდგომ ამის მერე იწყება ახალი სერია ევოლუციის ღმერთები და დემონები, რომელიც ასევე არის გათვლილი სწორედ აი ამ კრიზისული ცნობიერების
წარმოშობისა და მარტის როდის იწყება და რა ფორმატში და სად? ეხლა 14-15 სექტემბერს იწყება ეს პირველი ტრილოგია და შემდგომ უკვე კიდე დაუპოსტავთ Facebook-ზე სოციალურ და ეს იქნება დისტანციურად თუ დისტანციურადაც იქნება ონლაინ რეჟიმშიც და ცოცხალი შესრულებით ლაივით არჩეულებრივი გარემო გვაქვს ესეთი ინტელექტუალური ინტიმის მატარებელი და აი ეს პიროვნება და პიროვნული კრიზისი ნახეთ რა არის პიროვნება მოდით დავსვათ ეს შეკითხვა ანუ ჩვენ შევთანხმდით რომ ყველაფრის მიზეზი არის არ დასმული კითხვა უხარისხო კითხვა უდრო დროს და ასე შემდეგ ხო დაგვიანებს არა საჭირო ადგილოს და ასე შემდეგ ან თუნდაც დაგვიანებითაც არასწორად დასმული. არასწორად. ანუ ესე იგი აზრი გვესმის, რომ ეს არის კითხვა, თუ კითხვა არ არის, პასუხიც არ არის და აღმოჩნდება რომ თურმე ესე იგი ცხოვრება არ შესდგა. პიროვნება, ნახეთ. პიროვნება. აი, ბოდიში, შეიძლება ის რაც მოგვიყევით პარსიფალის მაგალითი გავაიგივოთ არ შემდგარ ცხოვრებასთან იქ რო გაქრა სასახლედან ხალხი. მე რო პარსიფალს უწევს მთელი რიგი წინააღმდეგობების გადალახვა რო ეს ეძებს რო კი მაგრამ გამაგებინეთ რა იყო გამოცდაო და მას ხვდება ბრძენი რომელიც ესე რომ შენ არ დასვი კითხვა და რა კითხვაო რა კითხვა რა უნდა დამისვა კითხვა მეფე რომელიც არის მასპინძელი ო არის მომაკვტინებელი სენით ავად და ის არ ეკითხება მეფე რა არის ის რაც შენ გაწუხებს რაც შენ გტკივა რა არის შენი დაავადება რითი შემიძლია დაგეხმარო ხო აი ეს პირველი აი პირველი შეკითხვა აი როგორ ახარ კარგად მადლობა ხო ან რა ვიცი ვარ რა აუცუდათ აი აუცუდათ შეიძლება არ თქვა მაგრამ ეტყობა ადამიანს და შენი ვალია პირველი კითხო რითი შემიძლია დაგეხმარო დე ყველაზე მთავარი ფილოსოფია რა რისკენაც მიდის ყველაფერი ეს არის რა ემპათია თანაგრძნობა ის რაც თუმცა რა თქმა უნდა ცხოვრთა სამყაროშიც არის და მოდით მაშინ ახლა ჩვენ დავიწყოთ ჩვენი შორეული წინაპრებიდან ეს კი ძალიან საინტერესო იქნება მოდით არის ორი ხაზი ძირითადი ადამიანი ვთქვათ ბიბლიური სიუჟეტი ბიბლიამდე ეს იყო ვთქვათ ენომაელის შუმერული მითოლოგია რომელშიც ძალიან დიდი საფუძვლებია ბიბლიის და რა იქნებოდა ბიბლიური კულტურა თუ არა რომ შუმერული და ასირიული ბაბილონი ნორ მითოს. მოგლეთ შექმნა ღმერთმაო ადამი თავის ხატის მსგავსადო. და მერეო ადამი დააძინაო თითქოს თიხა აღარ ეღო ახლა სამყაროში და დააძინა ის საწყალი ბიჭი და ამოკვეთა ნეკნი და ნეკნი და ევა ხო? მაგრამ იქვე არის დაბადებაში მეორე ეპიზოდი რომ ღმერთმაო შექმნა ადამიანი დედაკაცად და მამაკაცად. ანუ თავიდანვე აპრიორი უკვე მოცემულობა არის რომ არის ორივეს ქეს. ესე იგი ორი სხვადასხვა ვერსია ერთი და იგივე სიუჟეტთან მიმართებაში ადამიანს შექმნა. Ну, კარგი. არის კატეგორია ადამიანებისა, რომლებსაც ეს პირდაპირ მნიშვნელობით ესმით. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც ხედავენ ამაში, თქვა რაღაც იდეოგრამას, რაღაც სიმბოლიკას, ეს უფრო ალბათ ახლოს არის ჯანსაღაზრთან. არის მეორე ხაზი, ევოლუციური ხაზი. რომ არის უაბრავი გარდამავალი ფორმები უმაღლესი პრიმატებისა, რომელშიც არის ერთში ვთქვა ხელის მტევანი ისეთი რომ მაქსიმალურად უახლოვდება ადამიანისას, მეორეში არის თაღოვანი ფეხი, ვთქვა ესისებული ხერხემალი, თავის კრანიომეტრიული მონაცემები, ვთქვა ნიკაპი, საწარმე, ანუ ყველა, აი და ეს არის მიმოფანტული მოზაიკურად. კი. ანუ ესეთი უშუალოდ რომ აი ეს არის ჩვენი უშუალო წინაპარი, არა, არის კრებითი, ნაკრები, ესეთი მოზაიკური და აი აქედა შეკუწიწებულია შემდგომ ადამიანი როგორც ჰომო საპიენს, საპიენს მაგრამ მანამდე მთელი რიგია მსგავსი რომ ეს არტეფაქტები არსებობს, ხო? მოდით ახლა ამ ევოლუციურ გზას მივყვეთ და რა აღმოაჩინეს პრიმატოლოგებმა, ძალიან საინტერესო ესეთი დაკვირვება. არის ორი ჩვენი უშუალო თუ არა შორეული წინაპარი, ეს არის შიმპანზე და ეს არის ბონობო. მაიმერია შიმპანზე და ბონობო. სადაც გენთა თანხვედრა ჩვენი და მათი არის 96-98%. აი არის განსხვავება 2-4%. ხედავ. და რა არის საინტერესო? ეს შიმპანზეს საზოგადოება არის პატრიარქალური. აგრესიულად პატრიარქალური და ამას საფუძვლად უდევს მართლაც რომ ჰორმონული ბალანსი თავისებური აქ არის ერთი ალფა მამრი რომელსაც ეკუთვნის ყველა მამრი აქვს ჰარემი ყველა დანარჩენი მამრი მისი ესე იგი დაქვემდებარების ქვეშ არის და თუ ვინმე გამოხატავს რაღაცა პიროვნულს ის მაშინ ისჯება ამ ინიციატივისთვის და ვინაიდან მასში არის მაღალი ტესტოსტერონი ნახეთ შიმპანზეებში და იმ შიმპანზეში სადაც ყველაზე მაღალია ტესტოსტერონი ის ხდება ალფა. აჰა.
Ano sisqlis analizit shegizlie gansazro es alfa mamria tu omega. Mhm. Isive rogorc mokriveeb shoris tsinasar sisqlis analizi rom gaaketo. Ai es psoni daideba im mokriveze romsats qvelaze magali ekneba testosteron. Ratkomunda ak ekhla tetnikats da qvela tsolnats es qvelaperi mushaobs, magram biologiuri resursi imas upro meti ekneba visats meti ekneba testosteron. Mhm. Ekhla ra xteba bonoboshi. Bonoboshi aris matriarkat. Ak ძალიან ბევრია სისხლში მდედრი ბონობოს ინდივიდებში ოქსიტოცინი, ესეთი ჰორმონი, ოქსიტოცინი. ეს ადამიანებში, ხო? ადამიანებში. კი, რა თქმა უნდა. ოქსიტოცინი, სეროტონინი და ასე შემდეგ, ხო, დოფამინი. ერთ-ერთი ის არის ოჯახი, მოკლედ ესე რომ ვთქვა. ხო და აი ამ მდედრ ბონობოებში არის პატრიარქატი და აქ არის ჰორიზონტალური ძალაუფლება, აი ჯგუფია მდედრების, მაღალი ოქსიტოცინია და რა არის საინტერესო? Შიმპანზე მამრებში გავრცელებულია ჰომოსექსუალობა მამრობითი ხაზით, სადაც სექსუალური ძალადობა და სექსუალური მომსახურება, ანუ გართობა უფროსებისთვის, ემსახურება ვერტიკალურ ძალაუფლებას, რომ ალფა მამრი უფლებამოსილია იძალადოს ყველა სხვა დანარჩენზე, მათ შორის მამრებზე. Და უფრო მეტიც, სხვა დაბალი რანგის მამრებისთვის სექსუალური მომსახურება ალფა მამრისთვის არის დიდი პატივი. Anu is amit moipovebs ketilganzqobas alfa mamrisa rom is ubizezot ar gailakheba ai rom ar gailakhos meti albatoba tu is moemsakhureba რომ მას ექნება უკეთესი თავშესაფარი წვიმის დროს და უკეთესი ბანანი ჭამის დროს. ნახეთ, ანუ რითი თქმა მინდა, რომ აი ჩვენ რო გადმოვალთ უკვე ადამიანების საზოგადოებაში, ჩვენ ვერ ვნახავთ ვერცერთ ისეთ მანკიერ ქცევას, მორალურ თუ ამორალურ და კრიმინალურ ქმედებას, რომლის ბიოლოგიური წინასახეც არაგვავს ჩვენ შორეულ წინაპრებში თუ ნათესავებში. ეხლა ნახეთ, ბონობოში გავრცელებულია მდედრობითი ჰომოსექსუალობა. ანუ მდედრები გაერთიანებულები არიან და აკავშირებთ ურთიერთობა მეტი ვიდრე მეგობრობა. ისინი ერთად ზრდიან ნაშიერებს და მათი ეს ოქსიტოცინი, რომელიც მიჯაჭულობის ჰორმონია, კრავს ამ მდედრებს და თუ რომელიმე მამრი, თქვათ, ან მამრების ჯგუფი, რაც იშვიათია, გადაწყვეტს რომ დაუპირისპირდეს ძალადობრივად, ესენი ერთიანდებიან და ერთად, ესე რომ ვთქვათ ჟარგონზე, ალაგებენ სიტუაციას. მე და ჩემი სამეგობრო ერთად მიუჩენენ ადგილს. ნახეთ, სად და რა საინტერესო. აი ეს მაღალი ოქსიტოცინი მდედრებში აქ ქმნის სრულ, ესე ვთქვათ, ჯუნგლურ იდილიას. ოქსიტოცინი, მაგრამ ხა რაც მახსენდება, სიყვარულის ჰორმონი არ არის ქალებში? მიჯაჭულობის. ნებისმიერი ოქსიტოცინი და ახლა კაი საინტერესო ექსპერიმენტზე მოგახსენებთ. აი ოქსიტოცინი შეუყვანეს ძაღლს. ხო. აი თქვენ გყავთ ძაღლი. ხო. რომელიც ძალიან ერთგულია, რომ დედალი ძაღლები უფრო გამოირჩევიან ერთგულებით, რატო? იმიტომ რომ დედრებში ოქსიტოცინი მეტია. გასკეთებ. ოქსიტოცინი ასევე მონაწილეობს შობიარობის პროცესში, საშუალოს შეკუმშვას იწვევს და შობიარობა ამის გარეშე თუ არ არის წვეთოვანს უყონებენ. და აი ამ ძაღლს რომ შეუყვანეს ოქსიტოცინი რაღაცა დოზით, თუ კი ის შვიდათ იყო წამოწოლილი თავის პატრონთან, ოქსიტოცინის მერე ის უკვე ფხიზა და სულ თვალებში უყურებს. ვაიმე. 20 წუთი. მერე შეუყვანეს კიდევ მეტი დოზა. 3 საათი ის და უყურებს. ზღურელი გავა მიყვება უყურებს. დაუდებს საჭმას, ამჭავს უყურებს თვალებში. და აი ეს, ესე იგი, ეს თუ ოქსიტოცინს შეამცირებ, ხო? თავის ნებაზე წავა, წამოწვევა. ანუ მარნარი მიჯაჭულობა, ანუ არაფერი. ოქსიტოცინი. ანუ აი ნახეთ, ყველა ჩვენი თვისება. იგივე სეროტონინიც, ანუ აი სეროტონინი, ნახეთ, სეროტონინი ეს არის ნეგატიური ემოციების შემამცირებელი. აი თუ ნეგატიური შემცირდეს დადებითი წამოვა და შენ გაქვს კომფორტი შეგზება რა კარგია ცხოვრება, რა ფერადია, როგორ შეიძლება აქ მოიწყინო. საკმარისია სეროტონინი დაეცეს, რომ შეში ნეგატივი მეტი წამოვა. უი, სხვათა შე ვიღაც, ანუ დოპამინი არის რაღაცა დოზით, არა, იმ სიგარეტში, ხო, რომელიც მე გარდაიქმნება სერატონინშიო და წეველებისო. არა, კი არ გარდაიქმნება, დოპამინის პროდუქციას აძლიერებს ესა თუ ის, თქვათ, ალკოჰოლი იქნება, ნარკოტიკი იქნება თუ. მეორე ნახევარი თუ მოიქცევა, შეგვიძლია დავიჭიროთ გავთ შო ტოქსიტოცინი შეუშვათ. რომ ისე დაალაგოს ტოცი. აი, გადავს. ხალხი მიიღებს იმიტაციას და მამაკაცი. გე. აი მე. ხო და
ძალიან საინტერესო. ახლა შიმპანზეები, სადაც არის აგრესიული პატრიარქატი და მამრობითი ჰომოსექსუალობა, ბონობო, მდედრობითი ჰომოსექსუალობა, მატრიარქატი, აქ პრაქტიკულად დემოკრატიული საწყისებია. აი ბონობაში როგორი სიტუაციაა, იცით? აი მაგალითად მოშიმდათ და არ არის საჭმელი და რა ვქნათ? რა ვქნათ? ახლა საჭმელი არ მაქვს, ჩვენ ხო ვართ? ჩვენ ხო ვართ? აი რა გვიშლის ხელს? არ მომიწკინოთ მეგობრებო, აბა. აი ან პირიქით დაცხეს ერთმანეს, იჩხუბეს და მოდი შევრიგდეთ, შევრიგდეთ, ხო მოდი შევრიგდეთ. არ აღნიშნოთ ახლა ეს ის. არგი. ისნიერი მიზეზი შეათ თუ დანაკვდებიან, იჩხუბებენ თუ შერიგდებიან, თავდება კოპულაცია. ანუ შეჯვარებით ეს თქვა. ა და მაგრამ ცხოვრობენ ძალიან. იქით უნდა ნაპირზე შიმპანზეებში არის ხოცვა, ჟლეტა, ტოპირის მწვება, ეს მამალი ბიჭომე შენ ვინ გონი ვარ, აბა შენ ახლა იმას როგორ გახედე და შენ ესე, ანუ გაიგებობის წაბო აკრავს, ყველას ჯაბნის, ყველაზე იმის მისთვის ძალაუფლება, ეს არის იდეა ფიქსი. ნახეთ, და ეს ხდება აგრესიულად და ეს აგრესიულობა ვრცელდება ყველაფერზე, დაწყებული საჭმლის მოპოვება, მდედრზე ბატონობა, საზოგადოებაში სტატუსი, რომ ის არის ალფა და ასე შემდეგ. ნახეთ, რა მოშთ ადამიანში ამ მაიმუნების გენეთა კომპლექსი არის 98%. აჰა. ა ჩვენ ბიოლოგიურად ევოლუციის გზაზე გადმოყოლილი გვაქვს, იმიტომ იდენტური გენები გვაქვს. აი განსხვავება რაც არის, ის არის ის, რაც იძლევა ადამიანი გონიერი ჰომო საპიენს საპიენს. მაგრამ ეს ხომ გვაქვს ეს გენები. აი ეს ფარული ლატენტური შიმპანზე რომელიც იმკვიდრებს თავს და იმ უკვე ადამიანში იმკვიდრებს როგორც ეგო, ხო? ანუ პრობლემა რა არის? ეგო. ეგო მე მინდა, მე მჭირდება, მე ესე ვთვლი. ხო, მე და ჩემი ნაბადი. ა პრობლემა არის არა მხოლოდ ის, რომ ეს არის გიპერტროფირებული ეგო, ან პირიქით განულებული ეგო და განულებული ეგო რა? არავითარი პირადი ამბიცია, კოლექტიური ცნობიერება. ნუ როგორც ყველა ისე მე. ნუ როგორც იტყვიან, აბა ეხა მე ვინ ვარ თუ არა რომ საზოგადოების ნაწილი და თუ საზოგადოება ხო ეხა ესე გადაწყვიტეს. აი მაგალითად განულებულია ეგო, როდესაც შენ ზრდასრული მამაკაცი უთანხმებ ყველას დაწყებული ოჯახის წევრებით დამთავრებული მამაო იქნება, ძმაკაცი იქნება თუ ისე, რა ქნა ახლა ეს გოგო მოვიყვანო. მოდია. შენ როგორ უნდა შეიძლება ვინმესთან ქალის მოყვანა არ მოყვანა, რომელთანაც ერთად უნდა დაიძინო და გაიყო. განულებული ეგოა, ანუ საქართველოსში რაღაც ხრევ ეს გზაიმია. აი ნახეთ, პრობლემა რა არის? პრობლემა არის არაადეკვატურ ეგოში. ხო. აი სადღაც უნდა იყოს ისიბათ. აი ხო, ისიბათ. სადღაც უნდა გაანულო. აი ეს როდის გიპერ და როდის ნული? ხო. აი ეს არის სიბრძნე, სად უნდა გამოიჩინოს? მოკლედ. ეხლა ნახეთ კიდევ რა ხდება შიმპანზეებში. აი მაგალითად ეს მეორე ხარისხოვანი მამრები გაერთიანდებიან და გამოუცდელ მდედრს შეიტყუებენ, თინეიჯერი მდედრი, რომელსაც არ იცის, რომ მამათთან არ შეიძლება ახლოს მისვლა. ესენი შეიტყუებენ ტყეში, ჩაქოლავენ, მოკლავენ ამას და შემდგომ აქვთ ნეკროფილური პრაქტიკა, ანუ ინტიმური ურთიერთობა გვამთან. ღმერთო. ეს საშინელება კულტივირებს. ეს იქ ისე რომ ვთქვათ ჟარგონზე, ეს გარკვეულწილად ბიოლოგიური ტრადიცია. ამით ვერ გააკვირვებთ ვერც ერთ შიმპანზეს. მაგრამ თქვენ რომ გაიგოთ აი კრიმინალისტიკიდან, თქვათ აი ესეთი საშინელებათა кошმარების ისტორიებიდან, ასეთი რამე ადამიანებშიც ხდება და ეს ითვლება ფსიქიკურ აშლილობას. მოდით აბას ევოლუციური გადმოსახედიდან შევხედოთ. ესე იგი, აი ეს პარანოიდული რეალობა, შემაძრწუნებელი რეალობა სინამდვილეში არის ბიოლოგიური წარსული. რომელმაც თავი იჩინა, ანუ გაიღვიძა ადამიანში. ანუ პრობლემა რა არის? უდროო დროს უადგილო ადგილას გერთა ექსპრესია. აი მაგალითად პატარა ბავშვი აბუსტის კბილები. შემდგომ ეს სარძევე კბილები უნდა მოიცვალო და წამოვიდეს უკვე. ანუ თუ შენ ეს კბილები ყოველ ექსპრესში ერთხელ ამოგდის, ხომ უკვე პრობლემაა? ეს იგი უდროო დროს უადგილო ადგილას, ხო? ანუ ჩვენ ვართ ცხოველები. ცხოველები, მაგრამ არაკლინებითი ფორმით. ცხოველი, რომელიც იტანჯება ოღმერთის ინსტინქტით. მან ძალიან საინტერესო. აი, ყველა კრიზისის მიზეზი, აი ეს ახლა ეს ცოტა არა, ცოტა ისეთი დელიკატური მაგალითები იმისთვის მოვიყვანე, ძაფრი მაგალითები. რომ ერთი განმარტება მივცეთ და ამაზე შევთანხმდეთ. კრიზისი ცნობიერების პიროვნული არის, როდესაც ბიოლოგიური ხმაური გადააჭარბებს სულის მდგომარეობას. თუ ბიოლოგიური ხმაური ისე ახმაურდა, რომ შენ ვერ უმკლავდები,
შენ ხდები ინსტინქტების ქვეშემრდომი. ინსტინქტი ეს არის კარგი მსახური და ცუდი ბატონი. ინსტინქტი ეს არის გაუცნობიერებელი ქცევა. ეს არის დემონი. Demos, ai demoni, arnișoș, studii, ești mai gărkebit. Psihologie, birocurs, arnișoș, home, egari, șeileba, este ce dar vreau că tot, ai cueni, ai prazi vreau că tot, roca, kvet, snobieri, bat, onop, snobieri. Ca da sarevi. Zustă ține. Snobieri. Ca da se mai. Mihali se helita muce, ar vrea muva sari. E ca da hteba, arnișoș, se ca muce, teba tuare, da ma patie, te helțe, tu ești mai grup și naurul lui gare moda. Ca da hit, ai ac mecea muce, e saris, tavis tu ești alghebi. Ai როგორც გული ასხივებს, ხო? Კარდიოგრამაზე ხო აღინიშნება ეს, ხო მოდის ეს ბრუნდები. ასეთივე არის თავის ტვინიდან გამოსხივებული მედიტაციის ტალღა აღმოვაჩინე. არის დელტა, თეტა, ალფა, ბეტა, გამა. Ai ყველაზე დაბალი, ეს არის 0.53 ჰერცი სიხშირის. ეს არის დელტა. ეს არის არაცნობიერის დროს. ანუ არაცნობიერი რას ნიშნავს? როდესაც აი გათიშულს გძინავს. ხო. სიზმარს არ ხედავ არაფერი, აბსოლუტურად ესე არა აგვერმისა არა ხარ. დღეს მოვედი ეგრე დელტაში ვიყავი. დელტაში. ეხლა ნახეთ რა ხდება. აი ეს ყველაზე დაბალი სიხშირის, ყველაზე ნელი, აი ასეთი, აი ესეთი, აი ეს დელტა. აი ეს არის ჩვენი დაბადებიდან პირველი 6 წლის განმავლობაში დომინანტური ტალღა. ხო. Amas mere miqveba ukve aes teta, romelis aes 3.57 hertsi, es ekhlo chota upro intensiuria da aiam dros es aris rodesats uke sizmars khedav, modunebuli kha sizmars khedav. Mere modis uke sva danarcheli. Ai pirveli tu sizdros khedavan. Tu abashi es ai ekhlo es kide amaze განვარტოთ ახლა ეს მიდა ეს ტალღები მორჩი. აი მე უკვე რაც ასაკი გემატება უკვე შემოდის ალფა ტალღა, ეს უკვე როდესაც შენ ხარ 9-ში და უკვე 7-ად უდგები საკითხს, აი რაღაცაზე, აი ლაითად უყურებ მარტივად, ხო? ამის მერე მოდის ეს ბეტა უკვე 13-30 ჰერცი. ეს არის ცნობიერი უკვე აქტიურ ფაზაში. აი ეს ბეტა გეუბნება შენ რომ აი ეს პრობლემა კი არის, მაგრამ მე ახლა ამას გადავწყვიტავ. ამისთვის მჭირდება ეს, ამისთვის იჭირდება ის, მე ეს კავშირები მჭირდება, ეს ნივთები, ეს სიტუაცია მჭირდება. და ამის მერე უკვე ყველაზე მაღალი სიხშირე 30-100 ჰერცი, ეს არის გამა. ეს პრაქტიკულად უკვე არის სტრესი. ნახეთ, ესე იგი ჩვენ მომდივართ 7 ტალღიდან, აქტივაცია, აქტივაცია, აქტივაცია და ბოლოს არის ეს ბობოქარი, ეს გამა, ძალიან ძალიან ძალიან. აი ეს არის ჩვენი პრაქტიკულად ყოფა, სტრესი, სტრაფი, რა ხმაური. ხმაური. რაც უფრო იზრდები ბიოლოგიური ხმაური ბატონო. ერთი კითხვა მაქვს ძალიან ისეთი უცნაური. აი როდესაც დელტა ახსენეთ, რომ 6 წლამდე ეს ყველაფერი ხო? ამ დროს რა ხდება ადამიანის ცხოვრებაში, მოვლენები? Ანუ აღზრდის სტილი რამდენად მოქმედებს მომავალზე, აი ამაზე რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ აი კი. აი ეს და ჰიპნოზის მნიშვნელობა, ანუ ამავდროულად რა შუაში აი დელტას. აი ნახეთ, ეს არის ის ტალღები, რომელიც ბავშვის ცხოვრებაში პირველი 7 წელი 10 წლამდე. აი 10 წლამდე ხდება სინაფსოგენეზი აქტიური, ანუ სინაფსების წარმოქმნა ხდება. აი თუ ამ 10 წლის განმავლობაში ბავშვს არ მიეცი სათანადო სითბო და სიყვარული. თუ არ მიაჩვიე 7 საუბარს. თუ არ მოუყევი ზღაპრები მასთან ერთად არ ითამაშე, მასთან არ აგაქ შეხება და ბავშვი არ იზრდება იმით, რას ეუბრები. ბავშვი იზრდება იმით, რას ხედავს. ხო? ესე იგი მე თუ უზრდელი ვარ, ჩემი შვილი ვერ იქნება ზრდილი. ანუ თუ გინდა ბავშვი გაზარდაო, ჯერ შენ უნდა გაიზარდაო. თუ გინდა სამყარო შეცვალო, ჯერ შენ უნდა შეიცვალო. და აი იმისათვის რომ ეს დაიწყო, უნდა დასვა კითხვები რა არისთვის და როგორ გინდა. ხო? აი თუ ამ პირველ 7 წელში, აი ამ დელტასა და თეტას შემოუერთდა ის სიხშირეები, რომელიც 15, 20, 30 და 40 წლის ასაკში მუშაობს. სტრესი, მაგალითად დედმამა ჩხუბობს, მაგალითად არის გაჭირვება, ამ გაჭირვებას მშობელი ვერ უმკლავდება, აი ბავშვი არის სტრესში, შემოდის ის ტალღები, რომელიც ამ ასაკისთვის არ არის დამახასიათებელი და რა არ ხდება სათანადოდ ბედნიერების პატერნის ჩამოყალიბება. მას არ შეუძლია დათკბეს მიღწეულით. და აი 40 წლის ასაკში, 50 წლის ასაკში უკვე შესტეკი. აი სახლი, აი რესპექტაბელური ვილა, აი ფეშენებელური თქვა და ეს რა. აი მშვენიერი ვინოდუდუკი ქალები. ამიტომაც მაქვს ქალები. ეცევი. ხო. ანუ ბურანი
Anand ეცხო შეიძლება ეს მოხდეს. Მიმღებლობა ანუ არ გაქვს მაგ ყველაფრის მე. რესურსი არ გაქვს რომ დატკბე იმით რასაც მიახ. Და ამიტომ ნეგატიურ სცენარებში გირჩევნია ყოფნა. Anu აი წარმოიდგინეთ გაქვთ ხურჯინი. Am ხურჯინში არის თქვენი დელტა და ტეტა ტალღები. Anu დადებითი ემოცია. Აი რაც ბავშვრომისზე პატარა და უცბად გაუხარდება. Შეიძლება 5 წუთში იმს დაამტრიოს, მაგრამ ეს სიხარულის შეგრძნება. Და მთელი ცხოვრება აი ამ ხურჯინით მოდიხარ. Და აი გაგეჭირდა და ამოიღე ერთი მოგონება. ამოიღე მეორე მოგონება. შეგრძნებები წამოიღე. Მთელი ჩვენი ცხოვრება არის შეხება. აი გეხები ზერით, სხეულით, მოგონებით, ხო? Აი ეს შეხებები თუ არ არის ხარისხიანი Tu არეხები იმას, რასაც გინდა რომ შეეხო და თუ ეხები იმას, რასაც არ გინდა, ანუ ტკივილს გაყენებს, ხო? ეს აყალიბებს კრიზისს. Და რამდენიმე არ ახსოთ ხოლმე ზუსტად 6 წლამდე, ანუ ტკივნეული რაც იყო. რაც ტკივილს გაყენებს, არეხები. ხო? არ გინდა შეეხო. ხო, არა ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო, იქ გახსნა, მაგრამ. აი ნახეთ, წარმოიდგინეთ რომ მოდიხარ რაღაც ბამბის გზაზე. აი შენ მოდიხარ ბამბის გზაზე. დაეცი და მორჩა ბამბა არ გეტკინა. კიდე ზახვენი კიდე დაეცი არ გეტკინა. და შენ მოდიხარ ქვეები ხრიო კი დაეცი გეტკინა, დაეცი გეტკინა. ადექი, სამაგიეროდ რა გაქვს? Შენ უკვე იცი რომ აქ დაცემა არ შეიძლება. და შენ არ იცი რომ აქ დაცემა და აი ბამბა დამთავრდა და დაიწყო ხრიო კი და პირველივე დაცემაზე მიიღე ტრავმა. Anu, ეს ბამბაც და ეს ხრიოკიც უნდა იყოს სათანადოდ. ეს უნდა იყოს ოპტიმალური. უნდა იყოს ბამბაც და უნდა იყოს ხრიოკიც, იმიტომ რომ შენ ამ გზით სწავლობ. აი საინტერესო რაღაცა თქვით, რომ აი დაახლოებით 10 წლამდე იტოტება, ხო ეს რაღაც? კი, კი, სინაფსოგენეზია. კი. და ეს ამას მნიშვნელოვნად განაპირობებს ოჯახური სითბო რაღაც ორული ბავშვის აღზრდას. გენი, ლანდშაფტი. თუ ეს დანაკლისია ხოლმე მერე როგორ შეიძლება? აი მერე ის რაც 10 წლამდე ჩამოყალიბდა, ეს არის შენი ბიოლოგიური რესურსი. აი დანარჩენი, აი წარმოიდგინეთ ნაძვისხე. აი ნაძვისხე არის ეს. ზოგი არის ფუნფუდა ნაძვისხე, ზოგი არის პატარა ესეთი გამხდარი ნაძვისხე, ხო? მაგრამ ორივე ნაძვისხე. აი ეს ფუნფულა დატოტვილი ნაძვისხე, ესე იგი კარგი ბიოლოგიური რესურსი გაქვს. ეს გამხდარი ნაძვისხე, ესე იგი სუსტი გაქვს, პოტენცია არ აქვს. ხო. შენ აი ამ დიდ ფუნფულა ნაძვისხეს ბევრ სათამაშოებს ხომ აასხა? ხო. იგივე სათამაშოები ამას რო აასხა, ეს დაიმტრევა. ორივე ნაძვისხეა. ძალიან კარგად არის ახსნილი. ხო შეიძლება მაინც აი ადამიანმა რაღაც გარღვევა გააკეთოს, ანუ თავის. აი ნახეთ, იყო ესეთი ფილოსოფოსი სატპრე. ხო. აი სატპრემ ფრანგი იყო ეს, რომელიც მოხვდა გერმანელების საკონცენტრაციო ბანაკში, ნუ რა საშინელებები გამოიარა და ის აღწეს იმ შემდგომის შილო აურობინდოს და დედას მათს რო მათას და მეგობრთა და ნუ საოცარი ფილოსოფიური რაღაცები შექმნეს. ხო? და ის აღწერს რომ გაიღო ეს საკონცენტრაციო ბანაკის ეს კარე, რომ უკვე შემოვიდნენ ეს ჯარები ამერიკელები, ესე შემოვიდნენ, გახსნეს და ასე გამოდიან უკვე ეს გაძვალტყავებული პატიმრები და მე რო ფეხი გადმოვდგი, რომ გამოვედი აქეთან, აი იმ მომენტშიო, აი რაღაცა, აი თითქოს რეალობის გზობა დავკარგიო, რაღაცა გაითიშა, არაფერი სმენა, არაფერი აღარ არის. ეს მას დაეწყო ისეთი დეპრესია, ესე იგი იმდენად დიდი იყო ეს სტრესი, იმდენად რომ ესე იგი თავისთავად ხომ ვერაფერში ვეღარიპოვა. განთავისუფლების. აბას განთავისუფლება და გასხივოსნება ეს მერე და მერე ახლა მისი ნაშრომებიდან ჩანს, რომ ეს ახლოს იყო მდგომარეობაზე. იმ მომენტში ეს იყო შოკი. აჰა. ეს იყო შოკი, რომელმაც განაპირობა წლები, რომ ვერიპოვა თავისი თავი, ვერც ცოლის მოყანამ ვერ უშველა, ვერც საერთო ენა ვერ გამონახა საზოგადოებასთან და აი მერე იწყებს ძიებას და მიდის საბოლოო ჯამში ინდოეთში და ეცნობაში რომ აურობინდოს და ასე შემდეგ. აი ეს სტრესი, ეს კატასტროფა აღმოჩნდა ის კატალიზატორი, რომელმაც ჩართო მისი სულიერი ძიების პროგრამა. აი მისი ბიოლოგიური რესურსი იქ ამოიწურებოდა ის რომ დარჩენილიყო იმ ლანდშაფტში, იმ ციახში. იმან დაიწყო ძიება და მიაღწია რაღაც და ისეთ რაღაცას რომ პრაქტიკულად გახდა ასოციალური. ესე იგი ერთ სახლში ცხოვრობდნენ სატრემიც დედაც და დედა სატრემიც დედა კი არა მათ ეს ერქვა ქალს მე სახლში მათ და აურობინდო და 20 წლის განმავლობაში ხუთჯერ ნახეს ერთმანეთს. ყველა თავის საქმეს აკეთებდა, ყველა იყო თავის სამყაროში. ხო. აი კრიზისი რა არის? როდესაც აი ეს ბიოლოგიური ხმაური ქთან თქავს. ხო. ბიოლოგიური ხმაურია აი ეს ფორიაში გამოიხატა, ერაში გამოიხატა. ფოთვა. შენ ვერაბავ, აი ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე ეს როგორ მიხვიდე და ეს საქმე როგორ გააკეთო, ამას თავს ვერაბავ. ხო. ხო? აი ნახეთ, ბიოლოგიური ხმაურია, როდესაც შენ ვერ განიმუხტე როგორც სქესი. აი ეს ხო ფიზიოლოგია. პირველი მოვიწყებ როგორ განვიმუხტე როგორც სქესი? სქესი, ანუ დაძაბული ხარ, დაგროვილი ხარ და
არა გყავს პარტნიორი, საყვარელი ადამიანი, რომელთანაც რეალიზდები როგორც ქალი, როგორც მამაკაცი. მე ამით ვიწყებ, იმიტომ რომ ეს ბაზისური ვიტალური ენერგიაა. ამის წინააღმდეგ ბრძოლა, დაკვირდით, აი თითქმის ყველა რელიგია, ეგზოთერული სწავლებები არის რა, სქესის და სქესის მატერიალური გამოვლინების, სექსის დემონიზაციაზე აწყობილი. ანუ გაყოფილი ადამიანი წელზევით, რასაც კი გაყიდი, ინტელექტუალური პროდუქტი ხარ, ასე ბიჭვიანი, ფილოსოფოსი და წელს ქმებით თუ სხეულს გაყიდი, ხარ მეძავი. ნახეთ, ორივე შემთხვევაში შენ პროდუქტს ყიდი. დამოკიდებულება სხვადასხვა არის, ხო? აი მაგალითად, ხარი თუ არ დაკოდე, იმას ვერ მოიშინაურებ, იმისი ტესტოსტერონია, ბუღა, ხო? იმას ვერ შეაბამ გუთანში. ის უნდა დაკოდო. იმისათვის, რომ საზოგადოება მართო, ის უნდა იყოს დაკოდილი. შენ მას კოდავ. პირველი მას უნერგავ, რომ სხეულის სიშიშვლეს არის სირცხვილი. და მთელი ანტიკური საბერძნეთი ტიტული დაიარებოდა. მითხარით ერთი ქანდაკება, რომელიც არის ჩაცმული. ყველა ღმერთი და ქალღმერთი შიშველია. ეს ტონია ესეთი. სიშიშვლე თავისუფლების ხვედრი იყო, ხო? თუ ეს შიშველი ქანდაკება, ესე იგი ის ღთაება. მაგრამ ეხა ჩვენ რო პირდაპირ გაგვიგონ, აი პირდაპირ რო გაგვიგონ და ეს სიშიშვლე კარგიაო, ამას ამის სიშიშვლე, აი ნახეთ, პოპულარიზაციას აკეთებს. არა, აი ექსჰიბიციონიზმის პოპულარიზაცია კი არა. სიშიშვლეში კი არ არის პრობლემა. ხო, აი მაგიტო მინდა რომ ზერა არის იმდენად დაცემული, რომ სხეულის სიშიშვლეს აღიქვამ როგორც სექსუალობის მანკიერ გამოვლინება. მაგრამ ეს ხო არ მოწყობილი ჩვენი საზოგადოება? მოწყობილი საზოგადოება არის ესე, როგორც ჩვენ მას ვაწყობთ. აი დრო მოიტანა, რა შეიძლება დრო მოიტანა? ჩვენ ვცხოვრობთ ამ დროში. არა, ეს იდეალურ სამყაროში, მაგრამ რეალურად ხო ეგეთი გამოვლინება არის? გასაგებია, რომ რეალურად ესეთი გამოვლინება და ჩვენ ამიტომ ვიკრიბებით, რომ ეს მანკიერი რეალობა შევცვალოთ. მანკიერი რეალობა, აი მაგალითად, თქვენ წარმოგიდგენიათ ეს ნახატები, ქანდაკებები 2000 წლის წინანდელი, 2500 წლის წინანდელი, 1500 წლის წინანდელი, როგორი დახვეწილია, ხო? როგორი აი სხეულის ზეიმია, რა ლამაზია. სხვათაშორის იყო ესეთი ნამდვილი ამბავი, ურბან რომელიღაცა ის იყო პაპი, რომის პაპი და ვატიკანში რო გახდა ეს, რო გახდა ეს პაპი. პირველი რაც გააკეთა ვატიკანში ყოფილი ეს დიდი დერეფანი, სადაც აი ეს ორიგინალი ქანდაკებები, ბერძნულ, რომაული და რომაული გასაგებია, რომ ბერძნულის კალკი იყო და ესე და დგას ეს ისეთი ის არის ქანდაკება შიშველი ქალები, კაცები, ესე ღმერთები, ნახევრად ღმერთები, გმირები, ესე შიშველები არიან, ხო? და ჩაკუჩით, ჩამოუარა და ყველა მამრობითი სქესის ქანდაკებას ჩამოამტრია სასქესო ორგანოები. ეს პირველი ეს პუბლიკო მორალე. ეს და ერთხელ ჩამოვიდაო, ესე იგი, მიგვიგური ირანის რომელიც პრეზიდენტი თუ რაღაცა და ყველა ამ ქანდაკებას გარედან ჩამოაცვეს მუყაოს ესეთი ყუთები. და ესე ყუთებში გაიარა იმ გასა. ან ჩააცვეს ხო? ირანის ტელევიზია რომ გადმოსცემს იმას ოლიმპიადას, უნდა ნახოთ ტანმოვარჯიშეები ხო, ტანმოვარჯიშეები. და ესე შავი ესეთი ადევს ფიცარივით ესე ზოლი და აი ესე ტრიალებს ესე. მაგრამ აი აქაც აქ როი რასთან ვაპარალელებთ, იმიტომ რომ ისეო შეიძლება ახმული იყოს, რომ აი შიშულე მოდი ახლა ყველამ გავიხადოთ და გავიდეთ გარეთ. გავიხადოთ გარეთ კი არა. არა ხო, აბა მაყურებლის ის უფრო გასაგებ ხო ან ეს სხეული, შიშველი სხეული კი არ არის სიძვა. ხო. შიშველი სხეულისადმი დამოკიდებულება არის, არასწორი. და შენი მზერა, შენი ხედვა არის იმდენად დაცემული, რომ შიშველ მხარში ხედავ ეროტიული ლტოლვის ობიექტს და არა ღმერთის ქმნილებას, რომელმაც თავი იმტრია იმაზე, რომ ესეთი შეექმნა. ტაძარი სულისთვის შეექმნა. აბსოლუტურად, არ მაგაში მოყვებით. მაგრამ მეორეს მხრივ შიშიშვლეს ხო სხვანაირადაც იყენებენ, ხო? ანუ დღეს პროდუქტი თქვით. და ყველაზე კარგად გაყიდვადია ინტელექტუალურ იდეებზე და აზრებზე კარგად გაყიდვადია შიშველი. შიშველი სხეული, ანუ ყველაზე მეტი ფული სატრიალებს, გახსნილი ტექსტით რომ ვთქვა, ეს არის პროსტიტუცია.
ეს არის შოუ ბიზნესი, სადაც ხდება ლეგალური, ხო, ასეთი ფორმის მიცემა უხამსობისა. ეს არის იარაღით ვაჭრობა, ეს არის ნარკოტიკები, ეს არის ნავთობი და ეს არის ფარმაცევტული ბიზნესი. ხო, აი თუ გინდა რომ საზოგადოება მთლიანად აიყვანო ხელში, ორი სისტემა უნდა დაიქვემდებარო. ეს არის განათლების სისტემა და ეს არის ფარმაცევტული ბიზნესი. ხო. თუ შენ ინფორმაციის რეპერტუარს შეარჩევ და დოზირებულად მიაწვდი როგორც შენ გინდა, საზოგადოებას ზრდი ზუსტად იმ შტამპით, რა შტამპის ცოდნასაც აწვდი. შენ მეტყვი რომ დედამიწა არის ბრტყელი. ხო. აბა მანახი სადაა მრგვალი. მორჩა, შენ იმას არ წმუნებ, რომ დედამიწა ბრტყელია. რომ დედამიწა შეიქმნა 7000 წლის წინ, სამყარო არის 7000 წლის და რომ ადამი დაება პირდაპირ მნიშვნელობით არის თიხისგან გაკეთებული. სხვა მონაცემს არ აძლევ. ის არის დარწმუნებული საზოგადოება, რომ დედამიწა არის ბრტყელი 7000 წლის და თიხისგან გამოძერწილი ადამიანი. მეორე, ეს არის ფარმაცევტული ბიზნესი, როდესაც შენ აწვდი იმ წამლებს, როდესაც შენ თვლის საჭიროდ. და ეს ანტიდეპრესანტი იქნება, შფოთვის საწინააღმდეგო იქნება, წნევის დამწევი იქნება, თუ რა იქნება, ისეთნაირად არის გათვლილი, რომ შენ კი არ გამოჯანმრთელდები, შენ ამ წამლებზე იჯდები. ხო. იაპონიაში არის ერთი ექიმი, რომელიც არის ყველაზე ძვირად ღირებული, ყველაზე მაღალი ხელფასი აქვს ამ ექიმს. ამ ექიმს წელიწადში პრაქტიკულად არ ყავს არც ერთი პაციენტი. აი თუ პაციენტი არის, ვთქვათ, 10, მას ხელფასი აკლდება. თუ ყავს 100, უნახევრდება. აი ამ კლინიკაში ესეთი დამოკიდებულება, ესე იგი, რაც უფრო მეტი პაციენტია, მით უფრო ნაკლები არის ამ ექიმების ხელფასი. ანუ არ როგორ სპეციალისტი ეს კი. იმიტომ რომ ამ, ну, რაღაცა ქალაქია, სადაც ეს ის არის, აქცენტი კეთდება არ ამ კურნალობაზე, არამედ პროფილაქტიკაზე. ანუ ყავთ ბენეფიციარები, რომლებიც მოდიან და მე შენ გაძლევ დანიშნულებას, არა ის, რომ აი თქვა, აი სიცხე როგორ დასწიო, თქვა, აი როგორ გავკლავდი, შენ მე გაძლევ რეკომენდაციებს, ნორმალური კვება, მენტალური ჰიგიენა, თქვა, ყველა და შენ გეძლევა იგივე ბიოაქტიური დანამატი კვების რეცეპტები და ასე შემდეგ, რომ შენ ავადარ გახდე. თუ შენ გახდი ავად, ნიშნავს, რომ მე ვერ ვიმუშავე წესიერად, როგორც ეს. გასაგებია. მე ფასი მაკლდება. რაც უფრო ბევრია პაციენტი, ესე იგი, მით უფრო ცუდია ჯანდაცვის სისტემა. რაც უფრო მეტი ოპერაცია აქვს ქირურგს, ნიშნავს, რომ თერაპია სუსტი. და რაც უფრო, რატომ? იმიტომ, რომ ამ თერაპიამ ვერ უშველა. და ვერ უშველა იმიტომ, რომ პრევენცია, პროფილაქტიკა არის ნული. ანუ სანამ არ მოკვდება ეს პაციენტი ექიმთან არ მიდის და რომ მიდის, უკვე თერაპია აღარ შველის. და აი ცნობიერების კრიზის რო დაუბრუნდეთ ოღონს თქვენ საუბართან პარალელ რო გავავლო, ისე რო არ ჩაიაროს. შიშიშულეს რო ახსენ. არის თუ არა ერთგვარი კრიზისი ცნობიერების, ადამიანი როცა ცდილობს საკუთარი სხეულით სოციუმში ადგილის დამკვიდრებას. ხო, რა თქმა უნდა კრიზისია. ხო. ამ ურადღების მიპყრობას. ანუ აქვს თუ არა მას თვითშეფასებასთან პრობლემები, აქვს თუ არა მას რაღაცა საკუთარი პირობები. სხვა შეიძლება, აი არის ესეთი მოარული სიბრძნე პორნო ბიზნესში. ხო. რაც უფრო მაღალი რანგის არის პორნო ვარსკვლავი, მით უფრო ჩაცმულია. ხო. და რაც უფრო დამწყებია. ხო. და დაბალ ბიუჯეტიანი სიუჟეტების თავარი როლის. ნუ უფრო გახდელია ხო? მით უფრო შეშველი. ხო. რაც უფრო სასო წარკვეთილია ხალი, მით უფრო მოკლეა კაბა და ღრმაა დეკორტე. მე ვიპრანჭებოდი უბრალოდ განაცემისთვის, კარგად ვარ. ხო. ანუ ყიდი სოლიდარობას გამოდი. სოლიდარობა. ხო, ანუ სხეული არის ის, რაც ღმერთმა მოგცა და შენი დამსახურება არ არის. აი სხეულს როგორ უვლი? და უკვე შენი დამსახურება. აი მან მინდა, ანუ სხეული თვითონ არის გონება, სული და სხეული, ეს უნდა იყოს ჰარმონიაში. ესე ფიქრობ და ეს არის გზა სწორი ადამიანის განვითარების. მაგრამ აი ამ ყველაფერს როგორ იყენებ? თუ ამას შენ იყენებ საკუთარი თვით გამორკვევისთვის, დამკვიდრებისთვის, ყურადღება. და ამ დროს ხარჯავ? ხო, ხო. და ამაზე აკეთებ აქცენტს. ნიშნავს, რომ შენ გაქვს სულიერი კრიზისი. ხო. ანუ, რა თქმა უნდა, უნდა იყოს გინდა ქალი, გინდა კაცი მოვლი. უნდა იყოს სუფთა, დავარცხნილი, დაბადილი, ეს ყველაფერი გასაგები. მაგრამ, როდესაც, აი აქ რაღაცა ნაოჭი, აი მე ღმერთმა არ მომკლას ისე, რომ არ დავნაოჭდე. ღმერთო, ჩემო, დავგრავ და ვერდები. ანამანიანის სურათს რო უღებდნეს, ცნობილი მისი ფრაზა, ეხლა ისე უნდა გაგიკეთო. არაფერი არ დამადოთო, არაფერი, აი ეს გადამიღეთ პირდაპირ ეს პოლიციური დოკუმენტალიზმით. ყველა ნაოჭი გამომიჩეს, ყველა ნაოჭი
titeuli matcari me ძალიან ძვირი გამიჭდაო. აი ხა ანამანიანეს. აი რა თუ და Meryl Streep-ს ეხლა ჭიპამდე დეკორტები. ჭიდები. ხო? დე. არც ეხლა ვერ იტყვი რომ ეხლა Meryl Streep-ი არის სილამაზის ეტალონი. არა, მაგრამ ანამანიანი, ან Barbara Streisand-ი და Hollywood-ის მამაკაცებში ესე იგი წარმატებულ ვარსკვლავებში რომ აწარმოეს გამოკითხვა, აი ოცნების ქალი ვინ არის, ხო? Barbara Streisand. ელამი, დაგრეხილი ფეხებით, ხო? კეხიანი ცხვირით. აბა ამ დროს იქ არის რა ქვია რაკელ უელში და ურსულა ანდერსი და მთელი ეს სილამაზეები სასწაულები მილიონზეები ჩვენს ერამდე ხო გახსოვთ აი ეს ბიზონის ტყავში ბიგინა და აი ესე იგი რას ნიშნავს არავინ არ თქვას რომ იცი რა არის ეხა კაცებს ჩვენი ქალები როგორ გეკადრებოთ კაცი რომელსაც ჩვენი ქალი არ აინტერესებს კაცი არ არის გამარჯობა ისე სხვათაშორის ტესტერონზე მითხრა რომ მე შევეხოთ მაგრამ მანამდე აი ისე რომ დაუბრუნდეთ ამ კრიზისს როგორ ვაჯობოთ შინაგან ხმაურს აი ეს მნიშვნელოვანი აუ ჯო მანამდე შეიძლება კიდე ერთი კითხვა უბრალოდ ის ადამიანი თუ ვერ ხვდება რომ ეს პიროვნული კრიზისი აქვს ანუ მაგი უკვე ფსიქიატრიის პრობლემა. თუ კრიზისია და ვერ ხვდება? ხო, აი, ხო შეიძლება რომ თქვა გარშემომყოფები უფრო, ანუ ამჩნევდნენ რომ რაღაცა ისე ვერ გაქვს. აი, ამას კითხულობ და მე რა უკვე ნიკას კითხოთ ლოგიკურად გადაებმე, მაგრამ მე ამ დროს რა შევშვი. ყველაზე მთავარი, აი, რაშიც უნდა გაგიმართლოს, ეს არის სიყვარული და სიკვდილი. აი, ორ რაღაცაში თუ გაგიმართლა სიყვარულში რეალისტი. აი, ეგ მოდით გავშალოთ. თბილი გერგო, ჩაფალე რო გაგიმართლა. სიკვდილი როგორ არის თბილი და თკმილი? არა, კარგი. ბურთგლავს ეგრევე. ძალიან მშვენიერი. აი, დაი მინდა რომ გავშალოთ, აი სიყვარული, კარგი გერგო. აი, როგორ შეიძლება კარგი სიყვარული დახასიათდეს? აი, ნახეთ, ფსიქოლოგიაში, ფსიქოანალიზში არის ესე არქეტიპების ინსტიტუტი. იუნგის არქეტიპები ასე შეგვიძლია. არის არქეტიპული ურთიერთობების ფორმები. არის ფორმა მაგალითად კონფლიქტური ურთიერთობა. აი ვერერგები, არ არის შენი ყაიდის, ვთქვათ, ხო, და ასე შემდეგ. მეორე, ეს არის კომპენსატორული. აი მაგალითად ლამაზი გოგო, შენიერი გარეგნობის და არ უნდა ხო მაინც და მაინც თავის შეწუხება არაფერ და გამოჩნდა ესეთი მაგი, შეძლებული, ესეთი და ის თulis რომ აი შეიძლება სარფიანად გაიყიდოს. და თქვათ ითამაშოს შეყვარებულის როლი, ხო? ეს მაგი რაღაცა პერიოდში მას აძლევს ყველაფერი იმას, რაც მას სურს. ეს არის უზრუნველი ცხოვრება, ეს არის სტატუსი და ასე შემდეგ აღიარება და ასე. მაგრამ ეს მაგი შეიძლება მე სხვა პრინცესასთან წავიდეს, ან სადღაც მოუსულოთში წავიდეს და ესე შეგა, ხო? ეს რჩება და პრინცესა ბერდება, ფული წიხარჯება. კრიზისში ვარდება. ხო, კრიზისია. ხო. ანუ მან ეს ფული არასათანადოდ გამოიყენა. აი მარტო თავის მოვლა, მარტო მასაჟი და სპა სალონი, არა და შეეძლო განათლებაში დაებანდებინა, თქვათ, აი, თქვათ ოქსფორდი, კემბრიჯი, იენი, თქვათ, ხო, ემუშავა თავის თავზე და ის ფული ჩაედო თავის განვითარებაში. თავისგან. ჩვენ რა ზოპარაკოთ. მაგი წავა, არ წავა, უკვე არსებითი მნიშვნელობა არა, ის უკვე შემდგარია, როგორც პიროვნება მან იპოვა თავის თავი რაღაც პროფესიაში. იმისთვისაც ხო მნიშვნელოვანი ალბათ, რომ აი თუ მაგმა დაგინახა რომ შენ ვითარდები და არ ხარ არქეტიპულ კრიზისში და გადახვედი აი ფულმა ითამაშა არა მხოლოდ ვარცხნილობა არამედ გარდატეხა ის მაგი შეიძლება ვთქვათ შენთან არ დარჩეს როგორც ვთქვათ ოცნების მამაკაცი მაგრამ დარჩეს შენი მეგობარი ისე რომ მთელი ცხოვრება მოყვები და ის ხედავს შენს ტრანსფორმაციას პრინცესიდან დედოფალში ხო ან მხოლოდ ჩილაკი არ კმარა, ვსწავლობთ პარალელურად. რომ ბავში განავითარო. აი შენც აი ეს ქალი შეიძლება ვნება დაიკარგა და აღარ არის, მაგრამ დამეგობრდი და უკვე ინტერესი გაქვს რო ის შეიძლება ჩადე. ნახე როგორი კარიერული წინსვლაა. ნახე როგორი ტრანსფერი ჩემამდე იყო და ჩემს მერე ესე. და შენი ნაწილია, იმიტომ რომ შენი ის არის ჩადებული ინვესტიცია, ხო? უკვე ვირფასია უკვე შეთვის, ხო? მესამე ტიპი ურთიერთობის არის სინერგული ურთიერთობა. აი მაგალითად პირველი 40 წელი ქართველი ბავშვების არის კი ეს ქართველი ბავშვი ბიჭი 40 წელი ეძებს დედის შემცვლელს. დიახ. წესი მოყავთ ისეთი გოგოები, რომლებიც რაღაცით გვანან დედას. მანერით, ხმის ტემბრით, გარეგნობით, ქცევით, ხო? ეს არის რა რო სულ დედა უნდა. გოგოებშიც არის мама თუ კარგი ყავს სამაგარ მამის ნაირს ეძებს და ასე შემდეგ და ეს არის სინერგული თუ შენ ესეთ კაცს გაყევი ცოლად და იქნები დედის შემცვლელი და შეთავსებით საყვარელი გექნება იდეალური ოჯახი
Tu ambiciu marma gaiheda zhua kalis kenda muacine de cei mihti gaide de gida solosara ușa ușa ca cei ni jobia guelas. Co cari a girchevia ke mumne ba cari gaks. Mă duc să fiu troze Da ai meotre urtiertoba. Este un partnerul urtiert. Kiște bia un partnerul urtiert. Vila bara cutke. Urtiertoba nici nu simi masrom. Șent tavi supali carda meț. Da ori vertat ke de opra tavi suplepi. Da cei ertat ke iar vart. Ertni vart. Ertni vart. Tu ce s-a ertat profesia gua, pus cu ecneba șebuc medebiti corzi neba, da șebuc mit ragat sa scuat. Da tu scuada s-a apropiat, ce ar tavi supali? Meșe mi guar har, mi uhe de vadimi sa sad har, vistan har, da rogo. Mai tu mai tu sad biha. Vistan ar, vistan ar, vistan ar, oliogami ar, vistan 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 ar, ისეთი მამაკაცი შეცხოვრებაში სადაც ასევე პარტნიორული ურთიერთობა ან უფრო მეტი აღმოჩნდა პარტნიორული ნიშნავს იმას რომ ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით სულიერ წინსვლაში და გამითარებაში ამიტომ თუ შენ აღმოაჩინე რომ იქ ხარ ბედნიერი მე ბედნიერი ვარ შენი სიხარულით მე არა მაქვს ეს მომენტი რომ მე ვერ კპატიობ შენ სიხარულს მე შენ მიყვარხარ ვისთანაც არ უნდა იყო და აი ამ მომენტში ხო გაჩერდა ჩვენი ურთიერთობა რომ აი მოდი ახლა ჩვენ ჩვენი გზით Agitau de a-ți ajunge la etapa aia, ca. Deci, avedit, da, atit, rismeri, și eu, da, hoda rasvam, bobdit. Imt, ti da, gagre, arikne, da, istru, da, ce nu-i mare. Da, bandele s-ar cavzo, bandele. Mev sazur dob, și ani siharu. Magari rar, ia nu, mă gândi, uite, o scenă și ca ingres. Da. Aba Bollywood e gindo, da. Cuteba mai ce da mie, ani. Da, tiertoba, im sa hureba sulier din sus. Tu, șen, ehla, etitera, poligamia și arari sacre. Sakbe aris grznobebisadmi gulzrpel damokidebulebas. Ai adamianisadmi ertkuleba ratkma unda unda ar unda ughalato unda iqo gulzrpeli. Magram tu shen grznobisadmi gulzrpeli arakhar, es aris legalizebuli sidzva. Zan gaidi. Ai es legalizebuli sidzva ar unda daushu. Kho jer sakototavdan tu akhar gulzrpeli da anu ar daiqve kho. Amrigat pirovnebis krizisi nishnavs ras. Pirovneba ra aris unda gavshifrot. Pirovneba aris sheni mogonebata jami. Şen răz găxos, şen sesar, îi sari şen pironeb. Şer o mexire bă, dacă argo, şen îți gome nica vinaris. Elena, vinaris, argăxos. Ai dar ce amart o îi sărat toale bida nicureba. Ai îi sari şen îi namduli rauba, namduli ego. Ai rogorski es bogoneba ta jami, uprum nişlolovani, ikneba vidre obiecturi realoba, ikneba xmauri, da ikneba crizis. Crizisul îți nobiereba, badeps crizisul picreps. Crizisul e picri, crizisul e gadațuatileba, da, ești gadațuatileba, are crizisul e ceva. Da, blindeba, am să și rat. Vivi ore, politica și israt squacus, economica și israt squacus, da, ogeah și israt squacus. Anu, me, tu, ar, da, vin quidrep, cem, tavs, hipertropuli, egoti, an, ganulebuli, egoti, ar, amet, victebi, adecvatori, egoti, ceveni urtier, tu bașest, kepa. Crizisi, Happy endit are ca crizisi gada lahvadia. Crizisi problema aris rodesat biologiuri hmauri kstantkavs da arici saidan daiqo da ai saidan daiqo amashi gekhmareba ra landshafti anu tsre. Shen tu qqavs kargi tsre, kargi tsreshi aregulisqmeba aristokratiuli biologiuri. Ya tkma unda. Visats martla uqvarkhar da shens kargi ro unda tan. Adekvaturi talga, adekvaturi delta, adekvaturi alfa, adekvaturi beta. Rom chven tu davitsqeb chxubs, chven svada svad ros gvechxubeba. Shen ekhla khar chxubis khase me ara. Tu orives erdrulad gvechxubeba davkhotsabt. Kho. Magram tu shen ekhla gechxubeba da me ara? Kho. Kho kai chxube, kho kai, kai kho. Ești ramuxulia. Jo, chai qava. Tu shakrot, kho. Da dro chai qava ku kai arad. Asi chai, rogo. Kishdebi chems landshafta. Gorcha, pirveli ra, humor. Ke. Humor sitqa pudze, ari ra humor. Humor sitxe. Tvishi aris serotonini, dopamini, endorfinebi da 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 mashi esi ubrix da gaqs tu ar gaqs da migetsa nasosi. Tu ar ari humor mashi da migetsa nasosi. Imasats ro gadavit ai bodishi Elena amas da es zan interesebs. Zan iseti fraza tkvit da. Dres zalyan bevri ragats mouisni negets kho saitis.
ადამიანის კრიზისულ მაცნობიერებამ მოკლა ღმერთი. დიახ. და აი რას გულისხმობთ, აი რა. იცით რა შეიძლება? როდესაც ვამბობთ რომ გემოვნებაზე არ დაობენ, რას წერთ? ღმერთი მოკლა, ანუ ამბობენ ზოგჯერ რომ ღმერთი არ სიყვარულეს, სიყვარული მოკლა? ეხლა. მე ჩემი ინტერპრეტაცია გავაკეთე. გემოვნებაზე არ დაობენო და ამ დროს მთელი ჩვენი ცხოვრება გემოვნებაზე. სულ დაობთ. ეს რამ მოაყვანინა? ამას რამ გააყოლა? ეს რა აცვია? ეს რა უკეთია? ეს რამ დაახატინა? თმები ესე როგორ აქვს და ასე შემდეგ. სულ დაობთ გემოვნებაზე. აი ამ გემოვნების ჩამოყალიბებაში მონაწილეობს გენეტიკა, მონაწილეობს ოჯახი, გარემო და ასე შემდეგ. აი ესეთივე გემოვნება არის ჩამოყალიბებული რელიგიურ ინსტინქტთან დაკავშირებით. ყველანი უმრავლესობა 90% თუ რაც არის დღეს საქართველოში რელიგიური, ეკლესიური. მამა უყავს, იქ რიტუალებს იცავს, ლიტურგიკა და ჰაიჰო. ეს არის ის ხალხი, რომელიც ამ 30 წლის წინ საბჭოთა კავშირის დროს 90-ე, როგორც რუსები იყვნენ, პაგალოვნა, იყო ჰომო სოვიეტიკუს საბჭოთა კავშირის ხო მოქალაქე და იყო ისეთივე შემართებით ათეისტი და ისეთივე შემართებით კომუნისტური პარტიის ერთგული, როგორც დღეს არის ეკლესიის ერთგული. ანუ შეიცვალა ობიექტი, მაშინ ეს იყო ლენინის, სტალინის, ბერია ორივე საყვარელია და ეხლა არის ეს, აი ეხლა მოდაში არის ეხლა ეს. ხო. და წამოვიდა რა? წამოვიდა ის, რომ რელიგიამ მოგვაწოდა შლეიფი არა მისტიკის. პირიქით, მისტიკა აკრძალულია. ხო. მოგვეწოდა პირველ ხაზზე ეგზოთერული, ანუ ფასადური ფორმატი რწმენის, რომ ღმერთი, ეს არის თეთრკანიანი, ცისფერთვალება, ოქროსთმიანი, ჯვარზე გაკრული, ახალგაზრდა ებრაელი კაცი, რომელიც არაფრის გულისთვის მოკლეს, მესამე დღეს ღმერთმა აღადგინა მკვრეთით და წაიყვანა თავისთან და დაისვა მარჯვნივ ხელ, მარჯვნივ თავისთან სასოფელში. რომ ეს ყველაფერი მოხდა იმისთვის, რომ შენი თანდაყოლილი პირველყოფილი ცოდვა, რომელიც არავინ არ იცის რა არის გარდა იმისა, რომ მე ვამ შეჭამა ვაშლი. და ამის გამო ხო, ნუ ხალი, ანუ მოხდა ზედდება. რა იყო? რაღაცა მომხდა ეგრე. ყველაფერი საერთო სულიერებასთან არ აქვს. ხო. ხო, არო პირდაპირ და რო უთხა რომ, კი მაგრამ აი ეს რას ნიშნავს? ხო, ეს რა? აი ეს რა? არაფერი გასწო, ეს ისე უნდა მიიღო როგორც არის. ეს შენ გაიგებ პაკას, ეხლა ბიბლია რა არის, სასახარება რა. რაც არის ის. ანუ ღმერთის ჭეშმარიტების და სიყვარულის პროპაგანდა უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ვიდრე ღმერთი, სიყვარული და ჭეშმარიტება როგორც ასეთი. ვიდრე თვითონ ღმერთი. პროპაგანდა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის, რასაც ის აპროპაგანდირებს. ხო. ღმერთის წარმოდგენები, ჩვენი წარმოდგენები ღმერთის შესახებ უფრო მნიშვნელოვანი არისო, ვიდრე თავად ღმერთიო. გასკეთებ. ეს ღმერთის შესახებ წარმოდგენები ყალიბდება ასწრეულების მანძილზე იმ კულტურული გარემოდან შესაბამისად, რაც ჩამოყალიბდა ამ ლანდშაფტის პირობებში, აი ჩვენთან საქართველოში მაგალითად, ხო? თუ ამ ღმერთის შესახებ წარმოდგენებს შენ დაუპირისპირდები, გაქვს იარლიკი, რომ ღმერთს უპირისპირდები. ამას ღმერთს კი არ უპირისპირდები. ამ მანკიერ წარმოდგენებს ღმერთის შესახებ უპირისპირდები. მანკიერი რა არის? ბანკიერი არის, როდესაც შენთვის ღმერთის შესახებ წარმოდგენა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ღმერთი როგორც ასე. ყველაფერი მოკეთ ღმერთის გარდა, ხო? და მაშინ რა არის? აი, ახლა ნახეთ. აი, როგორც კი ეს წარმოდგენები ღმერთის შესახებ დამთავრდება, ჩამოიშლება, იქ იწყება ღმერთი. მანამდე ღმერთი მკვდარია. ღმერთის შესახებ წარმოდგენები არის იმდენად შორს რეალურად ღმერთისგან, რომ სანამ ეს წარმოდგენები არსებობს, ღმერთი არ არის. და ეს წარმოდგენები არის კრიზისული. ეს წარმოდგენები არ არის სწორი. ის გჭირდება განვითარების რაღაც ეტაპზე. აი როგორც ახლა წერა კითხვის სწავლა, შენ გჭირდება ისწავლო ალფავიტი, მაგრამ ეს ხომ ეტაპია. მთელი ცხოვრება ალფავიტს ხომ არ სწავლობ. ხო. 2x2=4, ამას სწავლობ ამ ეტაპზე გჭირდება. 2x2=4-ია. კი. ეხლა მოდის რაღაც ტრიგონომეტრიული ფუნქცია და შენ პასუხობ 2x2=4-ია. გასაგებია 2x2=4-ია. მაგრამ ამ განტოლების პასუხი ეს არ არის. როგორ შენ ეწინააღმდეგები რომ 2x2=4-ია. და იწება უკვე მეორე დრამა. დრამა. ამრიგად კრიზისულმა ცნობიერებამ ღმერთი მოკლა, ნიშნავს
იმას, რომ ჩვენმა წარმოდგენებმა ღმერთის შესახებ ჩაანაცვლეს ღმერთის ნამდვილი რაობა, მისტიკა, კარგი გაგებით, ჩაანაცვლეს. ხო. და ღმერთისკენ მისასვლელი გზა დამთავრდა, იმიტომ რომ შენ ეს წარმოდგენები გაკმაყოფილებს. რაც კერპთაყვანის მცემლობას კვლელობა. ანუ საშუალება გახდა მიზანი. Ის წარმოდგენები რაღაც ეტაპზე გჭირდება. ეს უნდა დამთავრდეს და გადახვიდე ახალ ეტაპზე, სადაც ღმერთს არ აქვს არც სახელი, არც გვარი, არც ეროვნება, არც აღსარებლობა, არც სქესი. ამ ორგანიზმების, სხეულების, საგნების, კონცეფციების მიღმა არის ნამდვილი ღრმა ერთი. ის არის მხოლოდ შენი პიროვნული გამოცდილების სფეროში. რაც არ უნდა იკითხო წმინდა მამების აღწერილობა რანახა ხილვის დროს, ის არის შენთვის მისი ჰალუცინაცია. შენ შენი გამოცდილება სანამ არ გასინჯავ ხალვას, რაც არ უნდა გელაპარაკო ხალვა ხალვა, ტკბილგებოს ვერ იქრს. პიროვნული გამოცდილება. Ai spiritul გამოცდილება შეიძლება იყოს ფილოსოფია, ინტელექტუალური დისკუსია, ეს შეიძლება იყოს რაღაც სტრესი, რაღაც ინტოქსიკაცია, ან შეიძლება იყოს ღვთის უპირობო წყალო. Ну. Слушай, წეგაროს, არ კითხო არა უბრალოდ ის გამახსენდა ანეკდოტი თავი და რა დაიწყო საუბარი ეს მაიმუნების წარმოშობაზე და რაღაც არ ვიცით თუ არა ბავშვი რომ მიდის მამასთან და мама ადამიანები როგორ შეიქმნენო და რას ქვია როგორ შეიქმნა ღმერთმა შექმნა ადამიანო და არა დედა მითხრა რომ მაიმუნების გამოვდივართ და დედა შეს რას უსმენის თავისთან და სამს გელაპარაკება მეჩემს ასე ხონდა რაღაცა ცოტა როგორ ცოტა კლასიკა ჟანრი კი მე ვარ ღმერთის შექმნილი და შენ მაიმუნის ხარ ხო ახლა მაშინ კითხვა კი ბატონო აი ადამი და ევა კი ბატონო აი ადამი და ევა რომელიც ღმერთმა შექმნა თავის ხატად და ამას პირდაპირ უშუალოდ ვიგებთ აი მაიმუნი შიმპანზე და ბონობო. ხო. შიმპანზე ბიჭო მე შენ ვინა გონი ვარ? და ბონობო აბა მეტი რა საქმე გვაქვს მეგობრებო? ხო? და ადამის და ევას მოდგმას შიმპანზეს და ბონობოს ქცევა ესოდენ რა გვახასიათებს? ხო. უი, აი საინტერესო. ეს ტესტა რომ თუ იქ არავით არის წვლილი, აი ამ ევოლუციურ ხას არა აქვს და პირდაპირ ფორმაცი ადამი და ევა, როგორც წელი. პირდაპირი მნიშვნელობით თუ ამას გავიგებთ, მაშინ შიმპანზეს და ბონობოს ქცევა ერთ-ერთზე რო უფრო მეტი არის ესეთი კოპულაციური სიგნალები, ესე ქვია. აი ბონობოში არის ეს კოპულაციური სიგნალი ნიშნავს გაჟღერებული ვნება. ეს დედრი ბონობოები ინტიმური ურთიერთობის დროს გამოსცემენ ხმებს. ყვირიან. ამ ცნობენ საზოგადოებას რომ მათ აქვს ინტიმური ურთიერთობა. რა აღმოჩნდა? აბა მუშაობენ მეცნიერები, იწერენ ამ ხმებს და მე რა ანალიზებენ. ეხლა რა აღმოჩნდა? აი ეს პრიმიტიული ბონობოს დედრი ბაიმონ. ხმამაღლა ყვირის და ამ ცნობს არემარეს 50-70 მეტრი რადიუსში ისმის მისი ხმა, რომ აქვს ინტიმური ურთიერთობა მამრთან. თუ ეს მამრი არის მაღალი რანგის. არ არსებ. ეხლა ნახეთ, თუ არის დაბალი რანგის მაიმუნი მამრი, ხმას არის. მოკუმოში. ხმას არიღებს. ამას აკეთებს ხოლმე მაშინ თუ უნდა რომ გაიგოს თელმა ჯოგმა რომ მას აკეთებული ორთო და მამალი რანგი, მაღალი რანგის. ვაუ. ეხლა მეორე. მაღალი რანგი როგორ გამოდის? აი წეღა რომ სო ალფა მამრი. ესე იგი ღონიერია. ეს იგი ყველაზე კარგი ბანანი მას ეკუთვნის, ყველაზე კარგ ტოტზე ისის. აა ეს საუბრობ ჩიმპანზეებზე. არა, არა, ბონობოზე, ბონობოზე. იქაც ხო არის მამრები? აა, გაუ. იქაც ხო არის მამრები? უბრალოდ მატრიარქატია. უბრალოდ მატრიარქატია. ეხლა ნახეთ, მეორე. დედრი ბონობო ხმამაღლა გამოსცემს აი ვნებას, გამოხატავს თუ იქ არიან დედრები. ახლომახლო. თუ დედრები არ არიან, ხმას არ იღებს. მას უნდა რომ მისი ეს ურთიერთობა გაიგოს სხვა მდედრებმა. ესე იგი მისთვის მნიშვნელოვანია მდედრების აზრი. ისინი მე რომ შეიკრიბებიან, ისინი მე იწყებენ ამაზე მსჯელობას რომ შენი მამრი რომელი კატეგორიის იყო? აა, ჩემი მამრი? ყავას რო იდგამენ ესე და ძალიან ჭორობ. თუ დაგვიდეთ თუ ახლოს არის მაღალი რანგის მდედრი რომელსაც როგორც წესი ურთიერთობა აქვს მაღალი რანგის მამრებთან, ეს რიგითი მდედრი ხმას არიღებს. ნო. ნახეთ? ეს ხო ხდება გაუცნობიერებლად, მეგობრებო. ამას მაიმუნები აკეთებენ. კიდევ მდედრი ბონობო გამოსცემს ურთიერთობის დროს ხმას,
Rata amțnos ყველას რომ მას აქვს ურთიერთობა მაღალი რანგის მამრთან და ამის მიზანი არის რომ სხვა მაღალი რანგის მამრმა გაიგონოს რომ მას კონდეს ინფორმაცია რომ ეს მაღალი რანგის მამრი ამ დედრთან არის ურთიერთობაში. Ეს ნიშნავს იმას რომ ეს მდედრი საინტერესო. Facebook-ს რო in relationship-ი დადოთან. მაღალი რანგის მამრებს აქვთ შერჩეული კონტინგენტი. Да. რომ ეს მდედრია მოდაში. ეს ხდება მაიმუნებში. Და მდედრი ბონობო გამოსცემს ხმებს და იქცევა არტისტულად, რამე თუ მან იცის, რომ რაც უფრო არტისტული იქნება ურთიერთობის დროს, მეტია ალბათობა ალფა მამრის ყურადღების მიქცევის. ხმებს. ამას აკეთებენ მაიმუნები. Თქვენ ვერ ნახავთ თვისებას, რომელიც ადამიანის ქცევაში არ იყოს ბიოლოგიური წარსულიდან გამოტანილი. Კითხვა მაშინ თუ ჩვენ ადამი და ევას თავმავლები ვართ, ბონობოს ქცევა ერთ-ერთზე. Რატო გოს ჩვენსას? Ტესტოსტერონი ეს კითხვა დავტოვოთ. ტესტოსტერონი რა? ტესტოსტერონი სულ ახსენეთ ნეგატიურ კონტექსტში. Არა, ნეგატიური რატო? ეს აგრესია. Ახო, აბრა აქვს პოზიტიური. ტესტოსტერონი არის ის, რაც მონაწილეობს სინაფსოგენეზში. აი მაგალითად, ტესტოსტერონი სხვათაშორის ასაკეთებს, იცით, ძვლის ეპიფიზებს ხურავს. ეპიფიზები, აი ძვალი ხო არის, ბარძალი ძვალი. ეს ზედ ამით აი აქედან ისრდება ესეი და ეს ტესტოსტერონი აჩერებს. Ანუ თუ სასქესო ჰორმონების სწრაფად წამოვიდა გარდატეხის ასაკში, სიმაღლეში ზრდა წყდება. Ამიტომ ნახეთ ჩრდილოეთისკენ, აი დანია, ნორვეგია, შვედეთი, ეს სკანდინავიის ქვეყნებში უმრავლესობა არის უმაღალი. აჰა. ქალები, კაცები, მაღლები, მაღლები. რატომ? იმიტომ რომ იქ სასქესო ჰორმონი გვიან მოდის. აი ციკლი გოგონებში მენზესი იწყება 13-14 წლიდან მაგალითად. Და რაც უფრო უახლოვდებით სუბტროპიკულ და ტროპიკულ განეც პირიქით სასქესო ჰორმონები მოდის ადრე და ამიტომ აქეთკენ უფრო საშუალო სიმაღლე არის. აი ქცევაზე რო ვთქვა. ქცევა. სინაფსების წარმოქმნა ტესტოსტერონის გავლენით ხდება უფრო ინტენსიურად. ამიტომ თუ სასქესო ჰორმონი სწრაფად მოდის, გასაგებია რომ იქ სწავლაზე გული უცრუნდება და ასე შემდეგ და თუ აი კულტივირება არ არის სწავლის ის, მაგრამ ძალიან გონიერი. ძალიან უცბად პოულობს გამოსავალს, აი ყოჩი ბიჭები, ეს არის ვისაც ან მოქნილია უფრო. ეს ტესტოსტერონი მალე წამოვიდა. ეს თუ აგრესიის ხაზით გაუშვა და ის სპორტით არ დააკავე, იქ რაღაცა რობოტექნიკით, აი რაღაცა მუსიკა, ეს რაღაცა ტექნიკა, აი თუ ამა ის გადაუვა ქუჩის ქცევაში. აი რა მიმართულებას მისცემ? ტესტოსტერონი თავად კი არ არის ცუდი ან კარგი, ეს ენერგია. ანუ რას მისცემ? სუბლიმაციას რა შემოხდა? აი ეს ბიოლოგიური ხმაური, რაც იქნება, ეს თეტა, ბეტა, ტალღა იქნება ჰორმონების. ეს ყველაფერი ჰორმონებია. აი ამ ნერვული უჯრედების აქტივობა, ეს ალფა, ბეტა, თეტა, ეს სუ მედიატორები და ჰორმონებია. ჩვენი მიზანი რა არის? რომ რაც შეიძლება იყოს მეტი დელტა, რაც შეიძლება იყოს მეტი თეტა და ალფა და ნაკლები იყოს აქტივობა, აი გამა და ამას ყველაფერს თავისი მნიშვნელობა აქვს. შენ თუ ეს დაალაგე, ბიოლოგიური ხმაური წყდება. აჰა. აი როგორ შეიძლება მაგის დაალაგება, ესე თქვა? პირველი უნდა გაგიმართლოს გენებში. მეორე, უნდა გაგიმართლოს ოჯახში. აჰა. ლანდშაფტში. ლანდშაფტში. უნდა გაგიმართლოს მეგობრებში. აჰა. უნდა გაგიმართლოს მეგობრებში გამართლება რა? Ну, ოჯახი გასაგებია, უნდა გეპირებინა. მეგობრებში გამართლება რას ნიშნავს? ხო. აი წარმოიდგინეთ, ბოდიშით გაგიმართლოს, იმიტომ რომ ხშირად არის ესეთი ახმა, რომ აი ჩემ მეგობარია. არიციან რატო, მაგრამ მეგობარია და უნდა უერთგულო, მეგობარია და უნდა მიყვარდეს. რაც უპირობო. არა, მინდა უყვარდეს არა. ხო, აი რა არის მე რეალურად მეგობრობა, ისა სად ღირებულებების ადგება მან. მეგობარი იცით ვინ არის? აბა. უპირველეს ყოვლის. ხო. აი ადამიანი, რომელიც სრულიად უცხო გარემოში. აჰა. კონფლიქტურ, არასასურველ, დისკომფორტულ სიტუაციაში თავს გაგრძნობინებს სახლში. აჰა. აი თუ მეგობარმა, ადამიანმა ეს შესრულა, თუნდაც პირველ ახალგაცნობილმა. Да. აი პირველად შევხვდით და რაღაც ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ არ მოგწოს. მაგრამ მე ისეთი ფსიქოლოგიური კომფორტი შეგიქმენი, რომ აი ეს სტრესი განულდა და შენ ხარ როგორც სახლში. როგორც სახლში. მე უკვე ვარ მეგობარი. თუმდაც ერთი დღით. Sometimes a home is a person and we come accent. Oh. Да, ნახეთ, მეორე, არა მხოლოდ ნდობა. არა მხოლოდ ერთმანეთის გატანა. თავარი.
ადამიანი რომელიც გეხმარება წინსვლაში განვითარებაში თუ ის შენ გაფერხებს რომ ერთად წავედით სადღაც დასასვენებლად და მე ახლა იქ მივდივარ და შენ რატო არ მოდიხარ? ო, ჩვენ ხო ესე მოვილაპარაკეთ, ერთად უნდა წავსულიყავით და შენ რო არ მოდიხარ ახლა ეს თითქოს რაღაც გავალდებული ხარ. არაფერი, შენ გინდა იქეთ, მე მინდა აქეთ და ხვდებით იქ. აი როგორ წაღე პარტნიორულ ურთიერთობებს რო ლაპარაკავდით. ან მაგალითად მე და შენ მეგობრები ვართ. და ამ დროს გამოჩნდა ვიღაცა სხვა რაღაცას, თქვა ინგა. როგორ ახლა ჩვენ გასთან უფრო გინდა ვიდრე ჩემთან? ხო. ხო, არ გამოჩნდა ვიღაცა ნუგზარი. ხო, ბიჭო, ნუგზართან უფრო კარგად ხარ ვიდრე ჩემთან? აი, დღეს ფიქრობდი ზუსტად ჩემთვის მეგობრებზე და ამ ჩემ მეგობრებიდან მივხვდი ერთ რაღაცას, რომ აი რა კარგი მეგობრები მყავს, შეიძლება მაგას მივხვდი. და მე მივხვდი, რომ ამ მეგობრებისგან რაღაცა მაგ ყოველასგან აღებული. ანუ ზოგმა ფიქრისკენ მიბიძგა, ზოგმა არ სპორტისკენ მიბიძგა. ანუ რაღაც ცხეულის განვითარებისკენ, გონებრივი განვითარებისკენ, ზოგმა სულიერი განვითარებისკენ და აი მანდ მივხვდი, რომ ეგ არის კარგი მეგობრობა და ამას გულისხმობ. ხო, ეგ არის განვითარება. თუ კარგისკენ გიბის, რაღაცა შენი პროგრესისკენ გიბის. აუცილებლად. თუ ადამიანი გაბრკოლებს, რაც არ უნდა გიყვარდეს. ქმარი რო იყოს და ჯგუას კარგავდე და ცოლი რო იყოს, ზედაფთორა უნდა დაანებო თავი. აი გაბრკოლებში ოღონდ რა მოისაზრებ. ფსიქოლოგიური, ინტელექტუალური ბულინგი. ხო. ხო, გეუბნება არა. მე ეს არ მინდა. არ მინდა და ესე იგი შენც არ უნდა გინდოდეს. აი იმის გამო. ეს შენ რომ გინდა, მე ეს არ მომწონს. ამიტომ მოდი ანუ ვიზამთ. ანუ ვიზა, ანუ ის შენ ხდები მისი საქმე. ნახეთ? აი შენ თავისუფალი ადამიანი კი არა ხარ. შენ იქით კი რატო გაიხედე? ღამისად იყავი? არა, მე იმას კი არ ვამბობ, რომ ღამე სხვა გამოდა იარო. მე გეუბნები რომ მე ვიჭრები შენს პირად სივრცეში ისე რომ მე როგორც მინდა ისე უნდა იყოს. შენ რატო უნდა დაიტანო? შენ თუ ეხლა არ გინდა და შენ ღამე გინდა იქ სადღაც. გესმით. ეს რაღაა. არა, მარტო. მე გესმით. ეგ არ მესმის, ეგ არ მესმის, იმიტომ რომ რატო არ მესმის? მესმის, მაგრამ არ მესმის. ამ ორნაირად შეიძლება ინტერპრეტირებული იყოს ეგ ამბავი. ერთი რომ რა თქმა უნდა თავისუფალი სივრცეები ადამიანებს უნდა მივცეთ და მეორე არ შეიძლება ერთმანეთის ინტერესები არ გაითვალისწინოს ორმა ადამიანმა. აბსოლუტოდ გეთახმებით. თუ მე ჩემთვის რაღაცა მურა ან რაღაცა დროზით მიუღებელია, რაღაცაზე მაინც წამომყევი, ანუ რაღაც დაგითმო. მოგება სტრატეგია ზრუნავს. ხო, საუბარი ინტერესების არ გათვალისწინებაზე. აქ არის საუბარი ძალადობაზე. ხო, ეგ სხვა. ძალადობაზე. თუ მე შენთან ვარ კარგად, მე არ გამიჩდება სურვილი სადღაც წავიდე და დაფრჩე. აქ არ არის საუბარი დაქალებთან დარჩენა იმას ზოგადად. ზოგადად. საუკეთესო ვარიანტი ჩემი გადმოსახედიდან რა არის? რომ იყოს, აი თქვა, ორი სახლი. აი შენ ცხოვრობ აქ, მე ცხოვრობ აქ. და როდესაც ყველაზე ძალიან მოგვენატრება ერთმანეთს ხვდებით. თუ შეიძლება ინტერესს ვულაპარაკოთ, გათხოვება არ შეიძლება ეს რომ სახლიდან არ გავიდე თქო, ანუ არ გავიდე რა, ანუ არ ვარ წა იქ ვიყო რა სადაც ვარ კომფორტულად. შენ უნდა წახო. გადავიფიქრე. იმ შემთხვევაში როდესაც ეს ძალიან წურია და იმასაც ძალიან წურია. აღარ მაქვს რომ კულტურაში არ ცოლს ცალკე ოთახში როს წინავს თუ ქმარს. უმრავლესობა აღმოსავლეთში ცალცალკე ოთახებში არიან. აბა ხუთი ცოლი რო ყავს კაც. ნუ ბავშვებში მე იმის გამო მინდა ის რა ქვია დაოჯახება რომ ჩახუტებულზე დაძინება მინდა და ძან. აღმოსავლეთში არის ზუსტად ეგ არის ის რომ განვითარების საშუალება საერთოდ არ იძლევა. არ იძლევა. კარგი. ზას უსაუბროდით? პიროვნულ კრიზისზე. ეს ამოწ. ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. ამოწ. ამასობაში გამოსავალი არის მეგობრებო შემოქმედებითი წვა. ნაკადური მდგომარეობა. როდესაც ისე ხარ ჩაფლული ამ საქმეში, რომ არ გცალია, არც იმის განსასჯელად ვის რააც ვია და რამდენად შეშველია, ან ვის რა აქვს წაკითხული და არა ვინ რას ამბობს, ან მოგეცეს საშუალება თქვა, უი მე ამან რა მოწია ასეთ. ხარ შენს შემოქმედებით წიახსლაში და თუ ვინმე შემობოდიალდა შენ სამყაროში იმას ჩუქნი, შენს ენერგიას ჩუქნი, შენს სიყვარულს და როგორ შემობოდიალდა ისე წამობოდიალდება. ანუ შენ ხარ თვით კმარი და თვით სავსე და არ ცალია სტრესისთვის. ხო. ცალკე გამონაკლისი არის ბიოლოგიური შავი დეპრესია, კლინიკურად დიაგნოსტიკული, როდესაც მედიატორული კატასტროფა ხდება ტვინში, რასაც გენეტიკური საფუძვლები აქვს, რასაც თავის მადრე. აი ამ დროს უკვე ერევა ფსიქიატრია. ფსიქიატრია ცდილობს რომ შენი ადაპტაცია და სოციალიზაცია მოარგოს მოცებულ დროსა და სივრცეს. შეეგო, გარდაიქმნა, მოხდეს სოციალიზაცია და ამით დაფთავდება მისი. დიახ. ხო, მე რიცხება უკვე შენი თვითგანათლება.
ფსიქოანალიზი, ეგზისტენციალიზმი, ასე შემდეგ. ერთი ორი სიტყვა რო გითხრათ დაგვასპეილოს პოილერო ცნობიერების თამაშებზე. კითხვისთვის. ესე იგი, მე მაქვს ციკლი, ესე იგი, ცნობიერების თამაშების პრეზენტაციების ლექციების, ეს არის სამი ნაწილი და მოიცავს სწორედ აი ამ თემებს, რა არის ადამიანი, სად არის ადამიანი და რა ხდება ადამიანის თავს, დროსა და სივრცეში, კულტუროლოგიური ასპექტი, ფილოსოფია, მითოლოგია, არქეოლოგია, ასტრონომია, ყველაფერი ერთად, მოზაიკური, ფრაქტალური განხილვა ამ საკითხების, რომ თავარ კითხვას ვუპასუხოთ. თავარ კითხვას. რატომ არ ვსვამთ კითხვებს? თუ შენ სწორად დასვამ კითხვებს, პასუხიც იქვე იქნება. ხო. გალისტასი აუცილებლად. მას გალისტასი აუცილებლად დაეწერება შენ სახელი. აი მითის თანახმად ესეა, რომ გალისტასი, ესე იგი, როგორც კი მიხვდება, რომ ეს არის ის ვის ხელშიც ის უნდა აღმოჩნდეს, მასე ეწერება ამ რაინდის სახელი და მასე თავის დროზე დაეწერება. პირდაპირ ეთერში თქვენ გადმოგცეს ძალიან დიდი სიყვარული, გადაეცით ქალბატონ დეას, რომ არაჩვეულებრივია და ძალიან მიყვარს. ოკეი, თამოდებაზე არ ვიცი ცნობს თუ არა. ხო, ანუ რო შევაჯამოთ, რო არ მივიდეთ სერიოზულ ცნობიერების კრიზისამდე, მანამდე უნდა დავსვათ კითხვები. და თუ მაინც მივედით, ისევ კითხვებით უნდა გამოვიდეთ ამ კრიზისამდე. სწორად დასმული კითხვებით. ალბათ. ამ განზომილებაში რეალური პასუხები არ არსებობს. რეალური პასუხი არის განზომილებაში, სადაც არ არის საგნები და ნივთები. რეალური პასუხი არასოდეს არ არის სიტყვაში. პასუხი ყოველთვის არის სიტყვებს შორის პაუზაში. Хм. Там тоже гуляй, качумди, мовисмена чумат. Чумат. Ту чумадар их, ара, ситуаши ар არის. Да качумде. Хо. А ეს სიჩუმე თუ გაიზარდა. Хо. Шехар нирвана. Нирвана ნიშნავს. Хо. Чакрал. Там там араფერი, шуня. Угу. Сичуме. Ара, ара, ара нигилистури шуня, сицария. Шуня, схоже, что сицариелия да арабулат, ის არის зифр. ციფრ. ციფრ არის იგივე ციფრ. ციფრი. აჰა. ციფრი. თავარი ციფრი პირველად რასაც ეწოდა, ეს იყო 0. აჰა. ეს არის 0. აი, ნიშტო, შუნია, არაფერი. და როგორი არაფერია ეს? აი 1. მიუწერე 0. რამდენია? 10. იქ კიდე 0? 10. ნაშე. ვიცი 0 თუ არაფერია, როგორ გახდა 1 10? ხო. და 10 100. 0. ნულოვანი წერტილი. სადაც ყველაფერი იწება და ყველაფერი მთავრდება. გველი რომელიც კვეს თავის კულს. სანსარას. სანსარა კიდევ დანო. ამ სანსარაში პასუხები არ არის. აქ არის მინიშნება პასუხებს. და იმისათვის რომ ეს პასუხი გაიგო უნდა გაჩუმდე. ხო. მაგრამ არა იდიოტური სიჩუმით. ხო. უნდა დავთავო. ფიქსავს ეს სიჩუმით. ძალიან მაგარი დათქმებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო დეა და ძალიან დიდი მადლობა ვემშვიდობებით მაყურებელს და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს კი მხოლოდ პირველად ეს უკანასკნელ თანო არ იყო ქალბატონი დეა და რაღაც უკუკმარისობა მოუსკეთი ანუ თქვენ და საუბრის გემშვიდობებით, მშვიდობიან დღეს გისურვებთ, იმედია. მადლობა თქვენ. ძალიან მოგეწონათ გაიწება.